ეს სოროსის ფონდი, რომელიც არადა არ დადგა დღე, როდესაც აღიკვეთება მათი საქმიანობა და გაძევებული იქნებიან, როგორც გაძევებული იქნენ ისინი უამრავი ევროპული ქვეყნიდან. გამომძანდა ეს ქეთი ხუციშვილი და აი ჩვენ რო ჟურნალისტებისა და მაგალითად იგივე აი უგულავას კვესიტაძის და მუქარებზე ვსაუბრობ, აი ამ ქალბატონმაც მუქარის ტონით გვესაუბრა იმის შესახებ, რომ რაღაცა ცუდად არ დაასრულა თქვენო. ყველა შემთხვევაში ამდაგვარი კადრების ნახვა ჩვენთვისაც შემზარავი იყო, მაგრამ პრეზიდენტის გულმხუარი მხარდამჭერებისთვის სრულიად ეს იქნებოდა. ამიტომ ბუნებრივია, რომ დღეს იქნება ძალიან მწვავე რეაქცია ამაზე და შესაძლოა გარკვეულ საპროტესტო მანიფესტაციებზე რაღაცა მოხდეს კიდევაც. მაშინ გამოდის, რომ რადიკალიზაციის წამომწყები და მომხრე არის ხელისუფლება და მე ჯერ კიდევ მიჭირს იმის თქმა, თუ რა არის მისი მიზანი, მაგრამ შესაძლოა მისი მიზანი მარტო რაც იყოს დიდი სამოქალაქო დაპირისპირება, შესაძლოა სამოქალაქო ომიც კი, მაგრამ რისი იმედით? ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ასეთ დაპირისპირებაში საბოლოო ჯამში ქვეყანა ზარალდება, საბოლოო ჯამში ყველანი ვაგებთ. ხომ არა აქვთ მათ რუსეთის იმედი? ხომ არ აპირებენ რაღაც იმდაგვარს, რაც უკვე ჩაიდინა ლუკაშენკომ, რომელიც უკვე რუსეთის კონფედერაციის წევრი ხდება, ან რაღაც იმდაგვარის, რაც იანუკოვიჩმა ჩაიდინა, თუმცა სრულიად წარუმატებლად. ნუ გაყვებით ამ გზას, ნუ დაიღუპავთ თავს და ნუ დაღუპავთ ქვეყანას. აი ხა ვინ ეკითხება ამ ქალბატონს, აი საქართველოს რომელ გზას აირჩევს? ლუკაშენკოს გზას აირჩევს თუ რა გზა? ეგრეთ ლუკაშენკოს გზა არის ის გზა, როდესაც ქვეყანაში ყველა საწარმო ქარხანა მუშაობს, სადაც ეკონომიკურად არის გამართული ზნეობრივად, მორალურად ქვეყანა და დიქტატურს ეძახიან, იმიტომ რომ არასრულებს აი ამ დასავლეთის მითითებებს და დიქტატს, არ ემორჩილება. ეს ქალბატონი გვეუბნება ახლა აი ჭკუა დამრიგებლური ტონალობით, რომ რაღაცა იქ ესე გააკეთეს და ეს არის საერთაშორისო ფონდი, ეს არ არის ადგილობრივი ფონდი, სოროსის ფონდი. ვის აქვს უფლებას ფონდს აი ესეთი ღია განცხადებები ხელისუფლების მიმართ აკეთოს? იმ დღეს ერთი ვინმე ჩიტაძე გამოვიდა, მაგათი თანამშრომელი, გარკვეული ესე იგი პროგრამების ხელმძღვანელი არის ჩიტაძე, და ჩიტაძე თუ ჩიტაძე და გამოვიდა თქვა, რომ ესეო რა ქვია, აი ჩვენ მითითება ისაო რაღაც ჩევას მივცემო ოპოზიციას, რომ როგორ უფრო კარგად მოარყინო ხელისუფლებაო, ამგვარი რაღაც პათოსის იყო, ამდაგვარი შინაარსის იყო მისი განცხადებები, ანუ ხელისუფლების ცვლილებებთან დაკავშირებით. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ ახლა, აი რა მეტი რაღა უნდა გაკეთდეს, მეტი რაღა უნდა თქვა და ამის მერე ჩვენ ამ ხალხს ვიწვევთ ხელისუფლების წარმომადგენლები, მაგალითად პარლამენტი, აღმასრულებელი ხელისუფლება კონფერენციებზე, რაღაცა სხვადასხვა საკითხების განხილვაზე, როგორც საქართველოსში მოქმედი რაღაცა ობიექტური და გავლენიანი რაღაცა ფონდი. და ჩემთვის იყო საწყენი, რომ აი ეს ადამიანები, ეს არასამთავრობო და ეს სოროსის ფონდი ზარზემით იქნა მიღებული პარლამენტში თავმჯდომარის მიერ, პარლამენტის თავმჯდომარის მიერ და მადლობაც იქნა გადახდილი მათ მიმართ. ეს მე მგონი ჩვენ გაჩვენეთ ეს სიუჟეტი, სადაც მადლობას უხდიან ამ ადამიანებს. აი ხა მაინტერესებს, ახლა ჩვენ მაშინაც ვამბობდით ესენი ვინ იყვნენ და ეხლა მაინც ხო უნდა გამოიტანოთ გარკვეული დასკვნები, როგორ შეიძლება ესეთი ფონდი იყოს საქართველოში, რომელიც ქვეყნის საშინაო საქმეებში ერევა, აფინანსებს იმ პროგრამებს, რომლებიც ძირსუთხრიან ქვეყანას, და არაერთი პროექტი არსებობს ეს NGO-ების სახით, როგორ ეს სირცხვილი ია ეს NGO-ები საიდან იღებენ დაფინანსებას, თქვენ როგორ ვფიქრობთ? აქედან იღებენ. და აი ყევა, რომელზეც საუბრობ და მელია, სწორედ აქედან მოდის.